Solana ისევ ასევე მეგობრებო შიბა და სხვა მსოფლიო გეოპოლიტიკური სიახლეები გვაქვს ბაზარზე, სხვადასხვა გამიკვიდა რომ გუშინდელიდან დღემდე ამდენი სიახლე წამოვიდა, მაგრამ განხეთქილება კარდანოს ჯგუფში დეველოპერებმა გადადეს ვასილ ჰარდფორკი, გუშინაც თქვით ეს, დღესაც კიდე რაღაცებს უკმაყოფილოები არიან თურმე, მაგრამ რაღაცებს გავტესტავთ და იმის მიხედვით მოიქცევთ. შეიძლება თურმე საერთოდაც არ მოხდეს ეს თქვენი ვასილის ფორკი და ვნახოთ რა იქნება, რა რას ჩალიჩობს, რა დამპლურ თამაშებს თამაშობს ჰორნს გისონი. მაგის გარდა ვასილის ჰარდფორკთან დაკავშირებით იყო მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ განხეთქილება თვითონ დეველოპერებსა და გუნდ შორის, იმიტომ რომ დეველოპერებს ცოტა არ იყო სხვა რაღაცის ჯერათ და ჩვენი კარდანოს დამფუძნებლები ცოტა სხვაგან არიან და შესაბამისად ამ ნაწილში მიდის სავარაუდოდ მოლაპარაკებები ამის გამოც გადაიდო. ნუ ყოველ შემთხვევაში უკმაყოფილება გამოთქვეს ამის მიმართ დეველოპერებმა, მაგრამ თავზებოთ ძალა არა, თავს ვერ ვიკლავთო. გარდა ამისა, შიბა ინუ მეგობრებო, უმბუს იმიდან დონიდან მართლა სერიოზულ დონეზე გადადის. ანუ არ ვიცი ამ კოინს ან აი რისკი ამ პორტფელშიც მოვახვედრო არ მოვახვედრო, მართლა ისეთ სიახლეებზეებს არ ვიცი, ან ძალიან დიდი ბლეფია და მართლა ძალიან შეფუთული და გაბერილი და იმენა ჩაბლეფებული პროექტია, იმიტომ რომ აი ესეთ დროს ესეთ სიახლეები ძალიან იშვიათია რა. ახლა გააფორმეს, დაემატრენ გადახდის საშუალებად ერთ-ერთ Swiss Luxury ბუტიკში, ბუტიკი არის ეგეთი, რომელიც ასევე ემსახურება US თორებს, ანუ ამერიკის შეერთებული შტატების ასე ვთქვათ ბაზარზე არის გასული, ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე არის გასული და იქ იქნება მოკლედ თქვათ შიბაში გადახდა უკვე მიღებული ჩვეულებრივად, ანუ შეუძლია მომხმარებლებს Hublot United ეგრე ქვია რა, Hublot United States ბუტიკ ეგეთი ისა რაღაცა. არ ვიცი, წარმოდგენა არ აქვს, მაგრამ რაც არის მნიშვნელობა არ აქვს, ამერიკულ ბაზარზე რო არის, ჩვენზე უკეთესი ბიზნესი არის. ისე ვეხუმრებ შიბა ინუს და ბაზრის კაპიტალიზაციას მე-16 ადგილზე. არა, ახალ ვეხუმრებ თქო მაგას ვამბობ. მე ახალ ვეხუმრებ კაი კაგახანია 2021 წელს. ეს პერიოდი ხო გახსოვს, დოჩსაც რო გადაასწრო. კი, 2021 წლის იმიდან ზაფხულიდან ჩვენ რო გავაკეთეთ, სხვადასხვა შიბა ინუს დაკავშირებით თუ დაგჭირდებათ ვრცელი ინფორმაცია, YouTube-ზე გვიდევს ვრცელი აღწერა, რა არიან საერთოდ და ვინ არიან და როგორ აკეთებენ საერთოდ და რა მიზნები აქვთ, იმიტომ რომ ეგ მნიშვნელოვანია თუ შიბაში გაქვთ ინვესტიცია და ახლა ვინც ამ გადაცემის მე დაფიქდებით ინვესტიციაზე, ძალიან ბევრ რაღაცას გირჩევთ, მაგრამ ერთადერთ რასაც გირჩევთ, ეს არის ჯეჯობის ბიტკოინზე კონცენტრირება. დანარჩენი ყველაფერი არის ალტკოინები, უბრალოდ ეს სიახლეები, ვისაც უკვე ინვესტირებული გაქვთ, გაითვალისწინეთ და თქვენთვის საინტერესო სიახლეები მოინიშნეთ. დაგჭირდებათ ეგ 2023 წელს მიიღოთ გადაწყვეტილება, დაარჩეს ეგ კოინი თქვენს პორტფელში თუ ამოვარდეს თქვენი პორტფელიდან. ესეთი სიახლეები არის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი. პრობლემები რა ქონდა, მე როგორ შეცვალა, მე როგორ შეიცვალა, ასე ვთქვათ, ის დინამიკა, რომელიც ჰქონდა ამ პროექტებს. შემდეგი მნიშვნელოვანი სიახლე, ეს არის საბანკო სივრცის სიახლე, მეგობრებო, თითქმის ფაქტობრივად მთელი მსოფლიოს 90% ცენტრალური ბანკების რისერჩს აკეთებს და კვლევას აკეთებს CBDC-ის უთილითისთან დაკავშირებით. რა სულ მთელმა მსოფლიომ გააკეთოს ამ უთილითის მოძიების და მაინინგის ასე ვთქვათ რისერჩი, ანუ აზრი არა აქვს, არა აქვს ფაქტობრივად ის უთილითი, რომელიც შეიძლება კრიპტო ნაწილში ეგ ანუ გადაწონოს ის privacy, რაც შეიძლება ქონდეს. კი აქვს ის, რომ გამარტივებული ტრანზაქციები აღარ გჭირდება შენ ბანკში დარეკვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ მაგას აქვს ის, რომ არ აქვს უსაფრთხოების ნაწილი, ანუ რამდენად ვენდობი მე ავტორიტეტს, მაგაზე არის დამოკიდებული თავიდან ბოლომდე. რაც არანაირი პირადული დაპირისპირება, ეს მხოლოდ ბიზნესია ჩვენს ცენტრალურ ბანკს მინდა მიმართო. აი CBDC-ის შემთხვევაში შეიძლება მიიღოთ სწრაფი ტრანზაქციის დაბლოკვა. თქვენ შეიძლება ელოდებოდით ახლა რა თუ არ მერიცხება ბანკში თანხა, აგეონებიან სწრაფად უარს და ერთად განსხვავება მე მგონი იქნება. სწრაფად თანხმობას მიიღებთ, ან სწრაფად უარს, რომელიც მესამე მხარეზე იქნება დამოკიდებული მეტი არ. სერიოზული ჯახია მეგობრებო ბაზარზე USDC-სა და USDT-ს შორის. USDC-ში გაიზარდა ტრანზაქციები და ფაქტობრივად USDT-ის მომხმარებლები გადადიან USDC-შიო და სხვადასხვის არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ მეოთხე ადგილზე USDC ნახდა და არისო მთელი ბურჟანის განმავლობაში. ფაქტრის კაპიტალიზაციით. აი ზუსტად მაგაზია გვწაუბარი და ეს სხვადასხვის არ არის თლადე ესე
ასე ვთქვათ, თლად კარგი სიახლე არ მგონია მე ეგ, იმიტომ რომ მე ჩვენ მქონდა 2018 შემთხვევა ზუსტად მსგავსი, სადაც ორი ესეთი ფუნდამენტური კოინი, რომელსაც ბაზარზე მნიშვნელოვანი წილი ეჭირა, ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ და ერთის მიმართ უფრო მეტი პოზიტიური იყო წამოსული და უცებ ბრახდა, სასწაული სიურპრიზი მოხდა და თურმე თლად ეგრე არ ყოფილა საქმე, ამიტომ დივერსიფიცირება ხალხო, ვისაც გაქვთ სტაბილურ კოინებში შენახული გადაანაწილეთ და სხვადასხვა სტაბილურ კოინს შეინახეთ. ახლა ენდე თქვენ USDC და USDT-ს ორივე არის ცენტრალიზებული ჩათვალეთ რა. DAI არის ერთადერთი რომელიც შეიძლება რომ დეცენტრალიზებულად მიიჩნიოთ და დეცენტრალიზებულის რისკები აიღოთ საკუთარ თავზე, მაგრამ რა ვიცი, თქვენი გადასაწყვეტია, ამიტომ ამ ნაწილში სტაბილურ კოინებზეც გირჩევთ რომ დივერსიფიცირება გააკეთოთ მინიმუმ იქამდე, სანამ არ გადაივლის ის დიდი პანიკა, რომელიც წინ გველის. შეჯერობით ეს არაფერი არ არის. მე თუ მკითხავთ, არც ლუნა არ არის არაფერი, ლუნა შემთხვევა, ლუნა შემთხვევა არის თავიდან ბოლომდე შემთხვევითობა. იმ ნაწილში ან არის განზრახა კეთებული, ან ყოველ შემთხვევაში ბაზარზე ბაზრიდან გამოწვეული თემა ეგ არაა რა. ანუ ბაზარს არ გამოუწვევია ლუნას კრაში. მან სხვა რაღაცამ გამოიწვია, რაც არ ვიცით, არც მე, არც ნიკამ არავინ არ ვიცი ასე ნაცნობი. სწორი ანალიზია, რაც თქვენ 10-დან იწყება, 10 მაისიდან არის იქ პროცესი დაწყებული. ნახე ჩარტზე 10 მაისიდან იმატებს USDC-ს ამბავი, აქ 10 მაისიდან კვლევა იწყება. ზუსტად, გადადიან USDT-ის მომხმარებლები, გადადიან USDC-ში, იმიტომ რომ რაღაც ხდება, მე მგონი ამ USDT-ის თავს. ან შეიძლება არენდობიან, მით უმეტეს წინა 2018-ის გამოცდილება ვისაც ჰქონდა, ისინი არენდობიან, იმიტომ რომ ძლივს გადაარჩა პირდაპირ მიშველობით. ამერიკის ადმინისტრაციამ გადაარჩინა მაშინ პროექტი. როცა პროექტი ხარ დამოკიდებული მთავრობაზე, ესე იგი შენ არ ვარგიხარ. მაშინ რავი, რაცადე მთავრობამ გააკეთოს. თუ მთავრობა უნდა გადაკარჩინოს მაინც კრიზისში რაღაზე ეკამათები მთავრობას, ხო? მაშინ მთავრობას გააკეთებინე. თუ არა და დაანები თავი, არა ეგ ჩენი საქმე. ეგეთი ამბავია. კარგი ამბავი ის არის, მეგობრებო, Axie Infinity, მიუხედავად თავისი უდიდესი პრობლემებისა, მიუხედავად იმისა, რომ დაჰაკეს, მიუხედავად იმისა, რომ ფასები ძალიან დავარდა, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი პრობლემა გაუჩნდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაინც სუნთქავს და მაინც ცოცხლობს. დღეს არის სოფლიოში top NFT community, რომელიც 112 ქვეყანაში არის ფაქტობრივად მოცული და ამ 112 ქვეყნის, ასე ვთქვათ, ჯამური და ანგარიშები top NFT community-ა ჩვენი Axie-ო. ამიტომ შეგვიძლია მიულოცოთ ჩვენს თავებსაც და სხვებსაც, იმიტომ რომ მართლა აი Axie Infinity მოახერხა და შექმნა რეალური community, განსაკუთრებით ფილიპინელებისგან, რომლებიც, რა ვიცი, გადამკვდარი Axie-ები არიან რა. ანუ აი ესეთი პროექტები აი შეუძლია community-ს, მოკლედ რომ ვთქვათ, Axie-ს რო community არ ყავდეს, Axie დღეს ვერ იარსებებდა დარწმუნებული ვარ მაგაში. აი შანსი არ არსებობს, არ არსებული ამბავი არის, მით უმეტეს ეგეთი პრობლემების შემდგომ რაც ქონდა ბაზარს. გუნდის მეც პირადად მჯერა, მაგრამ ნახოთ, ჩემ პორტფელში ეს ვერ იქნება ჯერჯერობით, ველოდები მის ქცევებს და მე იმის მიხედვით გადავწყვიტავ, იქნებ ვიღაცას რამე აუვარდეს თავში, ვიღაცამ სტრესს ვერ გაუძლოს, ვიღაცამ პანიკას ვერ გაუძლოს და ასე შემდეგ. რთულია ამ ბაზარზე ესეთ პანიკის დროს პროექტმა გაკაჩო, მით უმეტეს გუნდის წერომა. ენთუზიაზმი ყოფნის 2 წელი, 3 წელი, მაგრამ მე-4 წელი აღარ მიყვება. ეგრე არის. ამიტომ ნახოთ რა სიზამენ მაგათი გუნდის წევრები. ბიტფარმა და ზოგადად ბიტკოინების მაინერებმა, მეგობრებო, აკუმულაცია დაიწყეს. რამოდენიმე დღის წინ შეწყვიტეს გაყიდვები. ერთ-ერთი იყო ეგეთი ბიტფარმი, რომელმაც 3000 ცალი ბიტკოინი გაყიდა და გადაიხადა ვალები და შეაფსო გააუმჯობესა ლიკვიდურობა. სხვადასხვაგვარად ეგ ჭკვიანური, ასე ვთქვათ, ქცევაა ზოგადად, როდესაც ჩვენ აგროვებ ბიტკოინს, პლუს აქედან აკეთებ რეზერვს ქეში, რომ შენ ის ლიკვიდურობა და ის შენი ინვესტორები და ასე შენი ბიზნესი არ დაზარალდეს. ერთ-ერთი სისულელე მე რაც გონია და ძალიან მიკვირს ყოველთვის ამ ასე ამხელა ფონდების მენეჯერების და მე კოტრდებიან, ანუ იმიტომ კი არ ვამბობ, მე წარმატებას კი არ ახსენებ. მე კოტრდებიან თან რა ეგეთი კომპანიები, ისუეთ კომპანიები არიან, 16 ზეტი არის ეგეთი კომპანია, ძალიან სერიოზული ვენჩერული კომპანია. პრობლემა აქვს შემდეგი, რომ უყურებ, ძალიან სერიოზული ტიპები არიან, ძალიან დიდი ფულით არიან, ძალიან დიდი ფული აქვთ მინდობილი და აქ საქართველოში თბილისში ჯდომის სტუდიაში ნიკა და ავთო უკეთესად მუშაობენ ვიდრე ისინი. ანუ 30000 დოლარზე რო ბიტკოინს ყიდულობ, თან ყიდულობ მილიარდნახევრით, ანუ რისი მოლოდინი გაქვს. ბურანის დროს მე თუ მკითხავთ, როგორც ბიზნეს მაგას უნდა დაეგროვებინათ რეზერვი, რომ ბიარის დროს გაყიდვა არ დაჭიროებოდათ. 20000 დოლარზე რო ბიტკოინს ყიდი, რა ვიცი, აი რაზე უნდა ველაპარაკო, აზრზე არა ვარ საერთოდ. რაზე უნდა მქონდეს საუბარი იმ ტიპთან? 20000 დოლარზე ბიტკოინი არ უნდა გაყიდო. 20000 დოლარზე უნდა იყიდო. ზოგადად. აი, არის პრობლემა რა უწევთ ბევრს გაყიდო.
აი გაიცო. ხო, იმიტომ რომ ბულგანის დროს არაფიქს, ანუ შენ ხო იცი მაგალითად, რომ დაუშვათ 2024 წელს არის ჰალვინგი. 2024 წამდე შენ იცი მაგალითად, რომ წელიწადში ჭირდება ეს შემოსავალი, ჭირდება ამდენი დივიდენდის გაცემა და ჭირდება ამდენი ლიკვიდურობის შევსება. ყველაფერი წინასწარ იცი კომპანიამ. დაანგარიშებული გაქვს. უყურებ ბულგანზე და გაქვს 10ჯერ მეტი მაგალითად კაპიტალი. ამდენ შედალოცილო, გაყიდე ის მიათედი, დატო ის შვიდად იცხოვრე და დაანაჩენს მიუშვი რა ბაზარი რა ბოლომდე. ხო, მაგრამ პრობლემა რა იყო, იცი? აი ეგ პრობლემა იყო და რასაც ვამბობდით ხოლმე გადაცემაში და კრიტიკა მოყვებოდა, რომ აი ეს 4 წელი სხვანაირი იქნებოდა, ყველაფერი სხვანაირად მოხდება. აი მაგ ილუზიაში არ ამარტო ინდივიდები, არამედ კომპანიებიც მოქცეულია. კი, კომპანიებიც ეგრე იქცეოდნენ ზუსტად და სხვადასხვაშორის მე თავიდან მიკვიდა რომ იმასა ვერ ვუშვებდი რომ საკუთარ თავს უჩალიჩებდნენ მაგას. იმას ვუშვებდი რომ უჩალიჩებდნენ რიტეილ ინვესტორებს. მიხვდი რა, იმათ უჩალიჩებდნენ, იმათ არ გაიყიდათ, ამათ გაიყიდათ, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა რომ თავისთავად გაუჩალიჩეს, იმათაც გაუჩალიჩეს და ორივე დარჩა ჰაერში. ანუ არ შეიძლება ეგრე, ანუ უნდა მოიქცე როგორც ბიზნესი რა. ბიზნესში თუ ხარ ფულის აკეთებლად, აკეთე ფული. თუ ხარ ენთუზიასტი, მაშინ დაანე ბიზნესს, დავი და იყავი ენთუზიასტი. ეგ ანტელი თემა რა. ილონ მასკისთან, ილონ მასკზე სხვადასხვა გრძელდება შეტევები, მეგობრებო. ახლა რამოდენიმე ჭორ სიახლეები წამოვიდა, რატომ უჭერს ხარს ილონ მასკი დოჯკოინს და მემე კინგს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სავარაუდოდ, თქვათ, კარგი ამბები არ გველოდება ილონთან დაკავშირებით, თუ არ მოაგვარა და არ დაალაგა თვითონ. მოკლედ, ტიტულს უბრუნებთ ილონს. ილონ, ქურდი ხარ? აბა, შენიცი ძმაო, წარმატებებს გისურვებ, მეტი რა გითხრა, არ ვიცი. სხვა დანარჩენ იმაში ტეზერისგან მიზეზი ერთ-ერთი არის ის, რომ მილიარდობით რიდემშენი მოხდა და ამის გამო გადავიდნენ, მე ამით გადავიდნენ USDC-ზე. ვიღაცებს, ვისაც დასტეიკებული ქონდათ თურმე იმათაც მოუხსნიათ ლიკვიდურობებიდან და ამის გამო რამოდენიმე სხვაზე ერთ-ერთი არის ბენქონი, რომელსაც პრობლემა შეექმნა ამ DeFi-ს, იმისათვის რომ ლიკვიდურობა შეიძლება არ ყოფნოდა და დააპაუზა ასე ვთქვათ გატანები. აა მე ლუნას ეგ ამბავე რომ დაემართა, რაც დაემართა. მაშინ გამოვიდნენ ერთ-ერთი იუთუბერის იმაში, რომ აი ჩვენო, აი ეს გვაქვს, ის გვაქვს და ეს რაღაცებს ლაპარაკობ, ნელა ივიზდებითო ბაზრის კაპიტალიზაციითო და ეხა უყურებ საერთოდ ნელიზერდა არ აქვს ბაზრის კაპიტალიზაციი და ის რაც ლაპარაკა ყოილი. ეს არის ნელიზერდა, ეს არ არის ნელიზერდა. რა შეიძლება გეოპოლიტიკურ სიახლეებს, მეგობრებო, არ ვიცი, რუსები ძულს მოგწონს, რა ვიცი, რაც ბევრი სხვადასხვა ადამიანი არსებობს ჩვენ ქვეყანაში, რომელსაც სხვადასხვა გზნობები აქვს მათ მიმართ, მაგრამ ერთი რამ ფაქტია. ახლა გასპრომი, აი ასე რომ ვსაუბრობთ ახლა ჩვენ, ის ზედმეტი გაზი, რომელსაც ასე რომ გამოიმუშავებდა, დაიკიდა საერთოდ პირდაპირ მშვენიერობით და გადავიდა ბიტკოინის მაინინგზე. მოკლედ რომ ვთქვათ, ძალიან საინტერესო მსოფლიო გველის წინ 2024-ის თვის და ეს გადაცემა როგორც იმას ხო იცი ის რო არის 1 დოლარზე რო იყო ბიტკოინი დაიკრეთ. მეგია ეს გადაცემა აი გავსი რაღაცა იმის ის იქნება დასაწყისი რა, მაგრამ ინგლისელები ვერაფერს ვერ გაიგებენ საერთოდ. ჩვენებმა მაინც გაიგო. ჩვენები წაგვიყურებენ, ჩვენ მაყურებლები გაიგებენ, მაგრამ სხვები ხო იცი ახლა, ისინი წაგვიყურებენ, თვითონ არ გვითქვამს რაღაცა. მე გაიმეორებენ თვითონ. კიდევ ერთი სიახლე მეგობრებო, ბაზარზე რაც არის, ეს არის ნუ აი სოლანასთან რა ვქნათ. ჩვენი ბრალი არა, ისევ ნეგატიურ ჭრილშია სიახლე. ეს არის მეგობრებო ის, რომ რეგულაციებს მიმართავენ მათი ერთ-ერთი პლატფორმა Solendi, რომელიც აპირებს ასე ვთქვათ რაღაც პირობების წაყენებას იმისათვის, რომ ვეილების ნაწილი შეამციროს. ანუ არ უნდათ რომ ბევრი ვეილი ყავდეთ. სურვილი კარგია, მაგრამ იქამდე როცა ვეილების ფული ჭირდებოდათ, მაშინ ხო კარგები იყვნენ და მაშინ თავიდანვე უნდა დაიწყოთ ეგრე. ეხა არ გინდათ ვეილები ხო? ეგრე უნდა. განსხვავება ვეგასა და სოლანას შორის, მაგალითად, შეიძლება არ შეადაროთ, შეიძლება დაუშვათ არასწორი შედარებაო თქვა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემთვის მაინც პარალელები გადის მაგნაწილში, მით უმეტეს პრინციპის ნაწილში არის, რომ თავიდანვე აღებული აქვს ნიშა და იმ ნიშას აწვევიან. თუ შესვლიან ამ ნიშას, ვეგა აღარ იგვარგებს პროექტად. თავიდანვე რო აიღებ ნიშას, იმ ნიშას უნდა მიაწვეთ. სოლენდის ნაწილში, რომელიც Solana's blockchain-ზე და ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლატფორმაა, სხვადასხვაის leading პლატფორმა არის. აი ესეთი ცვლილებები სხვადასხვაის ძალიან შეიძლება დააზიანოს პროექტი. ამიტომ ფრთხილად იყავით ამ ნაწილში თუ ვინახართ ინვესტორები. ფრთხილად იყავით ნიშნავს იმას, რომ გაიდეთ კი არ ვამბობ. უბრალოდ დააკვირდით პროცესებს, ანუ უფრო მეტი ყურადღება გაამახვილეთ ამ პერიოდის განმავლობაში, რომ რამის მოხდენა დაიწყოს, უკვე თქვენ მზად იყოთ და უცებ მიიღოთ გადაწყვეტილება. გარდა ამისა, კოლუმბიაში ჩვენი საჩვენო პრეზიდენტი მოდის, თურმე თუ მოვიდა,
აუ მოვიდა ბოდიში. ხო, ახალი პრეზიდენტი კოლუმბია, მოკლედ ჩვენი ძმა და მეგობარია. სხვადასხვის ჩვენ მენგონი შეგვიძლია კოლუმბიის პრეზიდენტს დაუკავშირდეთ და ეგ უნდა ვცადოთ პაოლის დახმარებით. თუმცა პაოლის მეგობარია, პაოლი არ ვიცი გასულ თუ არა, მაგრამ ერთ-ერთი ანარქისტი მეგობარი ყავს, მეგობრები, რომელიც ჩილე, კოლუმბია, იქეთ უნდა მოკლედ პანამა და ასე შემდეგ. ყველა პრეზიდენტს და იმას ყველას იცნობს რა და ჯიგარი ტიპი არის ძალიან. ჩვენ ვევასებით მაგრად. ნახოთ აბა რა იქნება და ჩავსვათ კოლუმბიის პრეზიდენტს რო ჩაგვერთოს, მაგარი ის იქნება. ლიბერლენდის პრეზიდენტი ხო ყავდა. კაი, შემდეგი ამბავი კიდევ ერთი რაც არის, რაც მინდა რომ დღეს იცოდეთ და ასე ვთქვათ, გაითვალისწინოთ, ეს არის სეკის, ეს გეოპოლიტიკური ისევ. სეკის ნაწილში უკვე ცოტა ანუ ვერ გავიგე რა თამაშობენ, მაგრამ ახლა უკვე არის სიახლე წამოსულიყო, არბილებენ რეგულაციების ნაწილში თავიანთ პოზიციასო. ETF-ების ნაწილში შეიძლება დაუშვან ვენჩერულ კომპანიებისთვის, რომ მათ ივაჭრონ ეს და ასე შემდეგ. და ასევე კიდე ერთი რამოდენიმე ნაწილი იყო, რომ ცოტა უფრო მეგობრული არის ეს ტიპი პირსი, რომელიც ახლა უდგა სათავეში ამ კონკრეტულ გამოძიებებს და ასევე ბილების განხილვებს, ანუ კანონპროექტების განხილვებს. და პოლიგონი, მეგობრებო, პოლიგონი აცხადებს, რომ ჩვენ უკვე იმ ზონაში ვართ, სადაც უკვე ჩვენი შეცდომა შეგიძლია, თუ და მეტი ჩემი ტერი არაა პოლიგონი. მატიკ, ნუ ხარ უნამუსო კაცი, ნუ იძლევი ფინანსურ ჩევებს ბაზარზე.